მინდა რამდენიმე განმარტება გავაკეთო ალიანსის სახელით ხვალინდელ აქციაზე. ხვალ 26 მაისია, ძალიან მნიშვნელოვანი დღე საქართველოს ისტორიაში ზოგადად და ვფიქრობთ, რომ ამ დღეს განსაკუთრებული мотивация გვაქვს ყველას, რომ შევიკრიბოთ და გამოვხატოთ ჩვენი დამოკიდებულება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებისადმი. საქმე იმაშია, რომ აქცია უკვე 2 თვის განმავლობაში არის დაანონსებული, მასზე მუშაობს ოპოზიციური ალიანსი, უამრავი სხვა ადამიანი და რამდენიმე დღის წინ. ბუკვალურად 2 დღის წინ თბილისის მერიამ გვიპასუხა, რომ რუსთაველი გადაკეტილი იქნება და იქ რეალურად აქციის გამართვა არ მიაჩნია მიზანშეწონილად, მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს და ასევე უარი გითხრა ტექნიკის გადაადგილებაზე, გახმოვანების, ეკრანების, სცენის და ასე შემდეგ. იგივე პასუხი მოვიდა გუშინ წინ შინაგან საქმეთა სამინისტროდან. მაგრამ გუშინ გავრცელდა ცნობა, რომ რუსთაველი ცარიელი იქნება ჭანტურიას ქუჩას შემდეგ, შეგახსენებთ, რომ ეს არის მერიოდთან ჩასახვევი და იქ უბრალოდ არაფერი არ იქნება. ჩვენ ვითხოვთ სწორედ ამ ტერიტორიას, რომელიც როგორც თავად განაცხადა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ, იქნება გადაკეტილი და ცარიელი. კი, ეს ტერიტორია ეკუთვნის მოქალაქეებს, ეს ტერიტორია ტრადიციულად არის პროტესტის გამოხატვის ადგილი თბილისში, როგორც მაგალითად ჰაიდ პარკია ლონდონში და ზუსტად რუსთაველის გამზირია ასეთი საპროტესტო ადგილი თბილისში, ისტორიულად კვლავ ლაპარაკობ მოყოლებული საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდიდან, როცა ზუსტად რუსთაველის გამზირზე დაიშალა საბჭოთა კავშირი. ასევე ვაპირებთ ჩვენ რეჟიმის ჩამოშლას ჩვენი უწყვეტი ძალიან პრინციპული პროტესტით, რომელიც ამ ჩვენში იგულისხმება საქართველოს მოქალაქეები, რომელიც მიმდინარეობს 500 დღეზე მეტია და 26 მაისს გეგმავთ ძალიან ბევრი ადამიანით უკვე ახალ საფეხურზე გადაყვანას პროტესტისა, რაც მოიცავს უკვე ისევ კვლავ ძალიან ბევრი ადამიანის მეშვეობით რეჟიმის გაპროტესტებას. ჩვენი დამოკიდებულება არის ძალიან მკაფიო, ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვცვლით დაგეგმილ მარშრუტს, რომელიც 2 თვეა, კვლავ ხაზგასმით ვამბობ, ცნობილია ხელისუფლებისთვისაც და საზოგადოებისთვისაც და იმიტომ რომ ვიღაცამ გადაწყვიტა თავისი შიშის თუ რამე სხვა მიზანშეწონილობის, მისთვის ცნობილი მხოლოდ მიზანშეწონილობის გამო შეგვაცვლებინოს ჩვენი გეგმები, ჩვენ და უამრავ საქართველოს მოქალაქეს, ამის გამო ეს გეგმები არ შეიცვლება. ჩვენი მოთხოვნა ემყარება კონსტიტუციას, ჩვენ მოვახდენთ ჩვენი უფლების რეალიზაციას სრულად, იმიტომ რომ ეს გვეკუთვნის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებს. რაც შეეხება ივანიშვილის რეჟიმის ანტიკონსტიტუციურ გადაწყვეტილებებს და ანტიკონსტიტუციურ შეზღუდვებს, არ ვაპირებთ მორჩილება გამოუცხადოთ იმას, რაც ეწინააღმდეგება კანონის მოთხოვნებს და ეწინააღმდეგება საქართველოს ეროვნულ ინტერესებსაც მათ შორის. მოკლედ, შემაჯამებელი სიტყვა რომ ვთქვა, ხვალ 7 საათზე ვიკრიბებით უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან და შემდგომ მივდივართ მარშით რუსთაველზე. მანამდე ჩვენ ვეცდებით ბოლომდე, რომ შევიტანოთ ტექნიკა, დავამონტაჟოთ სცენა, ეკრანები და სრულფასოვანი აქცია გავმართოთ ის, რისი უფლებაც გვაქვს. მოუწოდებ ხელისუფლებას, ჭყალებში ხელისუფლებას, თავი შეიკავოს ნებისმიერი ინციდენტისგან, შევახსენებ, რომ აქ იმყოფება მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მაღალი რანგის დელეგაცია, მასთან შეხვედრები აქვს ოპოზიციას, ასევე თვითგამოცხადებულ ხელისუფლებასაც და პროცესები ძალიან დიდი გამადიდებელი შუშის ქვეშ არის როგორც საქართველოში შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. შეიკავოს თავი ყველამ უკანონო ქმედებებისგან, იმიტომ რომ უკანონობაზე ყოველთვის არსებობს პასუხი. შეიკავოს თავი ყველამ ნებისმიერი ტიპის ესკალაციისგან, ჩვენი პროტესტი არის მშვიდობიანი და ემყარება მხოლოდ ჩვენს კონსტიტუციურ უფლებებს და ვალდებულებებს ჩვენი სამშობლოს წინაშე. გელოდებით ხვალ 7 საათზე უნივერსიტეტთან.